მოკლედ ჩვენი ტელეგი დიონისი ჯანაში ამჯერად წყალტუბოს სოფელ მელოუში იმყოფება და 300 მეტრის სიღრმის მღვიმეს დაგვათვალიერებელებს. სადაც 30. 300 ნამბავია. სიღრმის 300. სიღრმის. რასაც მეუბნები გეუბნები. გეუბნები. მართლა. მოკლედ ამ 300 მეტრიანი სიღრმის მღვიმეში ყველა 300 გაზა. გაიტანეთ ეს რა. ანანასი და ზღვის გოჭის მიქსი გაიტანეთ თუ შეიძლება ეთერიდან. შაგუშა. მოკლედ ამ სიღრმის 300 მეტრიანი მღვიმის სიღრმის მიწის ანუ ქვეშ არის კანიონები, ასევე არის ჩანჩქერები. ბაც ყოფილა. კიდე რაღაც კასტური დათვის ძვლები, არ ვიცი რა არის, მაგრამ აი ეს და მღვიმის ღამურები. ნახოთ მოკლედ და ნონისე გვეტყვის ყველაფერს თავად. გთხოვთ ჩართოთ მე. დააოკეთ ნიკა თუ შეიძლება. ანანასი გაიტანე. წყალტუბო სოფელი მელოური. ვალერი ბარბაკაძე პროფესიით სპელეოლოგია. საქართველოს მიწისქვეშა სამყარო სავსეა მღვიმეებით და მაღაროებით. მაგრამ მეცნიერება, რომელიც მიწისქვეშა მღვიმეებს სწავლობს, ჩვენს ქვეყანაში ნაკლებად არის განვითარებული. სულ უფრო იშვიათად შეხვდებით ახალგაზრდას, რომელიც მიწისქვეშა სამყაროთი იყოს დაინტერესებული. ვალერი კი სწორედ ასეთი პროფესიონალია. მელოური კი უდიდესი საკვლევი მღვიმე. დაი ვალერი, ჩვენს მოვედით მელოურის მღვიმის მთავარ შესასვლელთან, ხო? კი, ერთადერთი შესასვლელია მღვიმის, რომელიც მღვიმე ძალიან დიდია, 5300 მეტრია ჯამური სიგრძე. საინტერესო ნავანტი ფორმები, დიდი დარბაზები, უზარმაზარი სივრცეები, მღვიმური დათვის ძვლებია, სადაც ადრე ძველად ცხოვრობდნენ მღვიმური დათვები. და რაც თავარია, მღვიმის ღირსშესანიშნაობა, რითიც არის ეს მღვიმე საინტერესო და ძვირფასი, მიწისქვეშა კანიონი. ეს მღვიმე თვითონ მელოურის მღვიმე თავისი სიძველით პრომეთეს მღვიმე და მელოურის მღვიმე თითქმის ერთი ასაკისაა და ჩვენი ვარაუდით ეს მოიწვლიანო 25-30000 წლების თარიღდება და ვარაუდობთ რომ ერთი სისტემაა. კარგით, მაშინ ჩვენ გადავიდეთ შემდეგ დარბაზში, სადაც მე როგორც ვიცი, უფრო საინტერესო და მისტიური ადგილები გველოდება. მე ასევე საინტერესოა სპელეობიოლოგებისთვის. მელოურის მღვიმეში ტარდება კვლევები სპელეობიოლოგ შალვა ბარჯაძის ხელმძღვანელობით, რომლებიც ჩამოდიან თვეში ერთხელ და იღებენ ამ მიკროორგანიზმებიდან მონაცემებს. ანუ ეს მუშაობენ ცოცხალი ორგანიზმები არის. მღვიმის ცოცხალი მღვიმეში სხვადასხვა ცოცხალი ორგანიზმი, მიკროორგანიზმებია, რომლებიც საინტერესოა საქართველოს მღვიმეები გამოუკვლეველია ამხრივ და ეს არის ღამურის გუანო, რომელთაც იკვებებიან ეს მიკროორგანიზმები. ეს არის ხო ვალერი მღვიმური დათვის ძვლები? კი, ეს არის ნარჩენები, ძვლების ნარჩენები, რომელიც შემორჩენილია. და ვინახავთ რა, არ იმასშვებით. საკვლევი მასალაო, ხო? ყველას არ ვეუბნებით, რომ არ უცნებ. გვინდა რომ როგორ პირველად ამოდა დათვები ამ ღუმეში გამოსაზამთრებლად. შესაძლებელია გამოსაზამთრებლად. კი, რა თქმა უნდა. ძველად ადრე ძალიან ადრე შე გამოსაზამთრებლად ჩამოვიდი. შეიძლება ცხოვრობდნენ. ნუ თქვენ ახლა ბოლო პერიოდში არ შეგიმჩნევი ახლა გავს რაღაცა დათვში. არა, არა. არა, ეხლა აღარ. ღამურები უკვე 50 მილიონი წელია რაც პლანეტის თითქმის ყველა წერტილში ცხოვრობენ და მათი უმრავლესობა არა სისხლით, არამედ მწერებით იკვებება. ანუ თუ კარგად დავაკვირდებით და გავიაზრებთ, ღამურები იმაზე უნებლები არიან, ვიდრე ჩვენ გონია. ახლა შემოვიდით, სადაც არის ძალიან ბევრი ღამური. ანუ ეს ღამურების დარბაზი შეიძლება ასეც უცხო. კი ბატონო, იმიტომ რომ ყოველ წელიწად ზამთრის ამ პერიოდში ახალშობილები აქ იზრდებიან, დაფრთიანდებიან და მერე გადიან აქედან. ეს ამეთ საშიშია, აი მღვიმეში მოგზაური ადამიანისთვის. გამურები ძალიან რო გითხრათ, ეხლა მე მომწონს არაფერს არ მიშავებენ და არც არის საშიში ეს მითებია, რომ ადამიანს თმაში თუ შეუძრა თმა. აი ბავშვებში გეუბნები, გამურას თმაში დაგეწებას შეიძლება. არ ზღამური არის მითია. კი, მითია. გამურები ძალიან სასარგებლო ის არის. არსება და უნდა მოუფრთხილდეთ, არაფერი არ არის საშიში, არავის არ ერჩის. ანუ საკმაოდ ბევრი არის. ანუ შეიძლება ამაზე მეტიც შეგვდეს სამრავლოდ. კი.
ძალიან გავაგზელოთ გზა და ყველა დარბაზი ჩვენ გაოცებას ახერხებს რომ რაღაცა სხვადასხვა ფორმის ნაღვენთები, ღამურები, იქ ცხოველების დაშთები. ყველაზე მთავარ კანიონში წავიდეთ. ეს ნაწილი რაც ჩვენ გამოვიარეთ შესწავლილია, დანარჩენი ნაწილი არის შეუსწავლელი. ამას ძალიან დიდი მუშაობა ჭირდება, ადამიანური რესურსი, სპეციალისტები ჭირდება. ეხლა ვაკეთებთ მღვიმის რუკას. ნუ როგორია, ჯერ ნახევარი გაკეთებული და ალბათ სხვა ადამიანთან ამ რუკის მეშვეობით გაიკვლიოს გზა. და ამ რუკას გაიკვლიოს, მაგრამ ეს დამოუკიდებლად მღვიმეში თუ არ არის გამოცდილება, თუ არა აქვს და იდის გარეშე ჯობი არ ვარ შეფოთვიდე, კი, თულია. მაშინ მოდი გავაგზავნოთ, გზადა დავათვალიეროთ ეს ლამაზესი კანიონი. ვალერი, ჩვენ დაახლოებით 5 საათი დაგჭირდა, რო? კი, ეს მელოურის მღვიმე დაგველაშკრა. აი რეკომენდაცია რომ იცე იმ ადამიანებს, ვინც ესტუმრება აუცილებლად მელოურის მღვიმეს საკვლევად. რა უნდა გაითვალისწინონ ამისათვის? მღვიმე არის საკმაოდ რთული, ექსტრემალური და თავგადასავლების მოყვარულებისთვის მიმზიდველია. სპელეოტურიზმი ეს ახალი მიმდევრობა საქართველოში ჯერჯერობით. მღვიმეზე პასუხისგებლობას და მოვლაპატრონებაზე პასუხისგებლობას იღებს დაცული ტერიტორიების სააგენტო და პირველ რიგში თუ გადაწყვეტთ მოგზაურობას მღვიმეში, მელოურის მღვიმეში, უნდა მიაკითხოთ დაცული ტერიტორიების სააგენტო პრომეთეს მღვიმეს ვიზიტორთა ცენტრს. სადაც ხოდი მოკლე ინსტრუქტას ჩაუტარებთ როგორ უნდა მოიქცნენ მღვიმეში და შესაბამისი ეკიპირებას აღჭურავთ. აღჭურვილობა შესაბამისი გვექნება თავის განათებით, თავისი რეზერვებით, განათების რეზერვით და რა თქმა უნდა გამყოლით. და რა თქმა უნდა ფიზიკურად უნდა იყოს ძლიერი, რომ ეს საკმაოდ რთული გზა მართლა რომ დაალაშქროთ. ჩვენ 5 საათი დაგვჭირდა ამისათვის. რთულია, საკმაოდ რთულია და სახიფათო. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და რა ჩვენ აუცილებლად შევხვდებით შემდეგ ღვიმეზე სამოგზაუროდ. გაოცებული ვარ თქვენი შესაძლებლობებით. მაყურებელს ეს ხი შესანიშნავი. მადლობა და რა ვიცი, წარმატებებს გესურვებ. ვეც ასევე. აჰა, არ გიხარი. მე გონი დავსაონისემ ყველა კითხვაზე პასუხი. რა? არა, ვიძვიდი ნაბიჯებს და 30 გადადგეს. 5 საათი მივდიოდი თუ ადამიანმა თქვა. ქეთი, ბატონო. არა, 300 მეტრი სიმართლეს ხაღადებთ. ისე რომ ის ღამურები არ უნდა ამ სიმართლეს მოსმენა. ეს ხილი